ყველანი ვამაყობთ ქართული კინოს წარსულით და დღევანდელი მიღწევებით. თუმცა ინტერნეტში მოფარული ფილმებისა და სერიალების ხურებით ჩვენ თვითონვე უშლით ხელს მის განვითარებას. შემოქმედებითი ინდუსტრიების სექტორი მნიშვნელოვანია საქართველოსთვის არამხოლოდ კულტურულად, არამედ შეაქვს მნიშვნელოვანი წვლილი ქვეყნის ეკონომიკაში, ასევე საყურადღებოა საერთაშორისო პარტნიორობების და თანამშრომლობების დამყარების მხრივ, აქვს დიდი პოტენციალი გლობალურ დონეზე. ჩვენი კომპლექსური მიდგომა გულისხმობს პოლიტიკის ჩარჩოს გაუმჯობესებას, რომ უფლებამფლობელებს მივცეთ უფრო ეფექტური მექანიზმები საკუთარი უფლებების დაცვისთვის, ასევე ახორციელებთ საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლების კამპანიას და რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, ეს არის მომხმარებლები, რომ მომხმარებელს ჰქონდეს ხარისხიანი ლიცენზირებული ლეგალური პროდუქტის მიღების შესაძლებლობა ხელმისაწვდომ ფასად. მოგეხსენებათ, რომ მათთვის ამ ადამიანებისთვის ამ პროცესში იღებენ მონაწილეობას, ერთ-ერთ მთავარ გამოწვევას წარმოადგენს ონლაინ მეკობრეობა, რომელიც ხალხს შეშლის დარგის განვითარებას, იმიტომ თუ კი მათ შემოქმედება არ იქნება მომგებიანი, ბუნებრივია დარგი ვერ განვითარდება, სახეობი იქნება, მუსიკოსი იქნება თუ სხვა ნებისმიერი შემოქმედი ადამიანი ვერ მიიღებს თავიანთი შემოქმედების შედეგად სარგებელს. ჩვენ USAID-თან ერთად ვახორციელებთ არაერთ პროექტს, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა, რომელზედაც ასევე ქშურ შომერთობლივად ვიმუშაოთ, სწორედ ეს არის ონლაინ მეკობრეობა. ფიქრობთ, ამჯერადაც ერთობლივი თანამშრომლობით ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ პირველი კანონმაუზრუნებლობა შესაბამისი საკანონმდებლო მექანიზმების არსებობა, ხოლო შემდგომში უკვე სამთავრობო და არამხოლოდ სამთავრობო დაწესებულებებმა, ასევე კერძო სექტორმა მიიღოს ეფექტიანი მექანიზმები ონლაინ მეკობრეობის წინააღმდეგ საბრძოლოდ. ინტერნეტში ფილმებისა და სერიალების უკანონო გავრცელების გამო ქართული ფილმებისთვის რთულდება დაფინანსების მოპოვება და ფერხდება საფესტივალო წარმატებები. 2019 წელს დღის წესრიგში დადგა მეკობრული ვებგვერდების წინააღმდეგ მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმის საკითხი, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა იყო ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესში. შესაბამისად, USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის ხარდაჭერით ჩვენ დავიწყეთ აქტიური საინფორმაციო კამპანია იმასთან დაკავშირებით, თუ რამხელა ზიანს აყენებს თითოეული ეს ვებგვერდი, როგორც ფილმის ინდუსტრიის განვითარებას, ისე ინტერნეტ ინდუსტრიის განვითარებას და მთლიანად კომერციას, ელექტრონულ კომერციას და ინტერნეტში ზოგადად მეწარმეობის განვითარებას. და ამ 4-წლიანი კამპანიის ფარგლებში უნდა ითქვას დღეს, რომ საზოგადოების ცნობადობა გარკვეულწილად გაიზარდა ამასთან დაკავშირებით და დღეს უკვე გვცნობ ძალიან დიდ საზოგადოებრივ ხარდაჭერას იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ლეგალური პლატფორმების მოხმარება, რამდენად კარგი არის ის, რომ წავახალისოთ ქართული კინოს განვითარება, ჩავდოთ ქართულ კინოში ინვესტიცია, რაც გრძელვადიან პერსპექტივაში უდიდეს შედეგის მომტანი შეიძლება აღმოჩნდეს კლიენტად საქართველოსთვის და ქართული ეკონომიკისთვის. Cavea Plus მაყურებელს თავაზობს ლიცენზირებულ ოფიციალურ კონტენტს, ისე როგორც უცხოურს, ასევე ქართულს. ნაწილი კონტენტის არის ცდომადი უფასოდ, ხოლო ნაწილი არის, ასე ვთქვათ, ფასიანი სერვისი. ამ პროცესში და ამ პროექტის განვითარებაში ძალიან დიდი როლი ითამაშა USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამა, იმიტომ რომ საკმაოდ რთული პროექტი იყო, გამოწვევები იყო ბევრი მიმართულებით, ტექნიკური იქნება ეს თუ ეგრეთ წოდებული ცნობადობა მეკობრეობის შესახებ და ყველა მიმართულებით საკმაოდ წარმატებული თანამშრომლობა გამოგვივიდა. ფიქრობ, რომ ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ამ პროექტს და განვითარების საკმაოდ დიდი შესაძლებლობები არის, ისევე როგორც, ასე ვთქვათ, ადგილობრივი კონტენტის წარმოების კუთხით, ასევე ამ პროექტის უკვე საერთაშორისო ბაზრებზე გატანის კუთხით. ფიქრობთ, რომ ჩვენი ერთობლივი ძალისხმევა გააუმჯობესებს ქვეყნის კონკურენტუნარიანობას, ასევე მის რეპუტაციას საერთაშორისო არენაზე, რაც ხელს შეუწყობს შემოქმედებით ინდუსტრიებში დასაქმებულ ადამიანებს მიიღონ მეტი შემოსავალი, გაუჩნდებათ მეტი სტიმული საკუთარ საქმიანობაში ინვესტირებისთვის, ასევე შემოქმედებითი საქმიანობა გახდება ეკონომიკურად უფრო მიმზიდველი ახალგაზრდებისთვის, რაც ჩვენი აზრით იქნება მნიშვნელოვანი წისვლა საქართველოს ეკონომიკისთვის.